ჯამი ჭურჭელია. აბაგავი მეორეს ბავშვებო? ჯამი ჭურჭელია. ფინჯანიც ჭურჭელია. გამეოროთ? ფინჯანიც ჭურჭელია. ზახს ჯაჭვით აბამენ, ზახს აბამენ. ჯაჭვით. გამეოროთ? ჯეჯილი ბიბინებს. აა თუ გიჯიკეთ. ქეთომ პაპას ადმის ჩემი მიაწოდა. მასწავლებელო, ჯოლოკა მიქიჩებს. ე ბიჭო, ერთი უჯიკე მაგას. უჯიკე ბიჭო. აი, საცოდაო, თვითონ საჯიკებელი ხა, შენ მის უნდა უჯიკო. ზღვის ტალღამ. გოგო, გადმოჯიკი აქეთ. ბიჭო, გადადიქით. ზღვის ტალღამ ჯებირი გადმოლახა. პატარა ციალამ და ელგუჯამ წერა ისწავლეს. კატა წელს და მასწავლებელო, ეგი ტირის. რა მოვიდა? ა? რა მოხდა? რა ვას ტირის საცოდა ის.